გსმენია სტუდენტობის ოქროს წლებზე? ეს სხვა ვიდეოს ვოისოვერია. თავიდან დავიწყოთ. გილოცავ, შენ ალტე უნივერსიტეტის სტუდენტი ხარ. სტუდენტობის პირველი დღეები რომ დამაბნეველი და უცნაურია, ვიცით. ამიტომ მოგიყვებით, როგორ უნდა მოყვიდეთ ალტე უნივერსიტეტში. ალტე უნივერსიტეტთან ყველაზე ახლოს მეტრო დელისი მდებარეობს. დელისიდან უნივერსიტეტამდე არც ისე გრძელი მანძილია. თან თქვენ ახალგაზრდები ხარ და სისხლი გიდუხთ. გზაზე გადასასვლელად ისარგებლეთ ჩუქნიშნებით. ვისაც სისხლი ეგრეც არ გიდუხთ, 363 ნომერი ავტობუსიც იგივე გზას გამოივლის, რასაც თქვენ. უნივერსიტეტში ბევრი ახალი ადამიანი დაგხვდებათ. იყავით მეგობრულები. თუ უნივერსიტეტში მანქანით მოდიხარ, პირველ რიგში გაითვალისწინე, რომ ადრე გაღვიძებულსა და მოსულს პარკინგის ადგილი ყოველთვის შეგხვდება. გამოიყენე Google Map და ორიენტაციის უნარი. იპოდრომიდან უნივერსიტეტის ქუჩაზე გადმოსვლის შემდეგ მალევე დაინახავ უნივერსიტეტის შენობას. მათ ვისაც თანამედროვე, ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტი უყვარს, სკროლითაც გელოდებით. რაც მთავარია, სკროლის დაპარკინგება კამპუსთანაც შეგეძლოთ. იარე ახალ, მშვენიერ, საინტერესო აღმოჩენების ქუჩაზე, სახელად სტუდენტობა. ალტე უნივერსიტეტში გელოდებით.